გამარჯობათ მეგობრებო, მოდით Linux-ის საბაზისო ვიდეო კურსიც გავაგრძელოთ, ცოტათი წინ წავიწიოთ ამ მიმართულებით და ამ გაკვეთილში მე მინდა ვისაუბრო შემსრულებელი ფაილების შესახებ. ანუ ვთქვათ, შევქმნით ფაილი, დავწერეთ shell script-ი მასში და გვინდა გავუშვათ. ეს საჭიროებს გარკვეულ პროცედურებს, ანუ პირდაპირ არ გამოვა რა, მოკლედ საჭიროებს გარკვეულ მომზადებას, შემზადებას და მოდით ეს ყველაფერი გავარჩიოთ, გავუშვათ პრიმიტიული სკრიპტი და ნახოთ როგორ მიმუშავებს ეს Ubuntu-ში. დავიწყოთ. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ უფლებებზე, ხო, პერმიშენებზე, ერთ-ერთ წინა გაკვეთილში, გაკვეთილებში და ნუ წარმოდგენა გვაქვს, ხო, რა არის read, რა არის write და რა არის executable, ხო? და მოვიდა დრო პრაქტიკაში ვნახოთ executable მომენტი. პირველი რაც მე მინდა გავაკეთო, მე მინდა შევქმნა ფაილი, რომელიც თქვათ sh გაფართოებით იქნება დაბოლოებული. Ვთქვი, გავაკეთოთ touch ბრძანებას გამოვიყენებ და myfile.sh, ხო? ამ ფაილში მე მოგვიანებით გავწერ scripts, რომელიც რაღაცას შეასრულებს, რაღაცას დაბეჭდავს. სხვა რაღაცები შეიძლება გაკეთდეს. Და ესე იგი ეს ფაილი გამოიყურება შემდეგნაირად. მოდით ეს ცოტა გავშალოთ, აგერ არის ეს ფაილი. ო, აგერ ვხედავთ მას. და ამ ფაილს მე გადავიტან, მოდით დესკტოპზე რო გადავიტანოთ, აქ ბევრი სხვა დეფოლტს აქ ხალდეები და ფაილებია, ამიტომ მე ამ ფაილს მოვატავსებ დესკტოპზე. აი ესეთი ბრძანებით mv move, ხო, ესეც წესით უნდა იცოდეთ უკვე, ანუ მოკლედ გამოჩნდა ეს ფაილი, გადავალ მე აქაც დესკტოპზე. აგერ ბატონო ეს ფაილი და ამ ფაილის permission-ები რო ვნახოთ, ხო, აი ფაილია, ხო, tire. ხო, ვიცით რო d directory, tire, ჩვეული dpc ფაილს ნიშნავს. ამ შემთხვევაში ჩემი user-ისთვის არის უფლება წაკითხვის, ჩააწერის ამ ფაილში, მაგრამ executable შესრულების უფლება არ არის. ჩემი ჯგუფის user-ებისთვის, ანუ Ubuntu user ჯგუფისთვის იგივე permission-ებია, read, write და execute არ არის, ანუ წაკითხვა და ჩაწერა შეუძლიათ, შესრულება არა და დანარჩენი ყველა user-ისთვის მხოლოდ read permission-ი არ მიცემული, ხო, წაკითხვის permission-ია მინიჭებული. ანუ ეს ამის ციფრული ასახვა, ამაზეც ქონდა საუბარი, გამოიყურება, ანუ ფაქტიურად აი ეს 664, ხო? 4+2, 4+2 და 4, ხო? ამაზეც ჰქონდა საუბარი, შესაბამისად ეს 664, 664 გვაქვს permission-ი ამ ფაილისთვის. ახლა ამ ფაილს როგორ მივანიჭოთ გაშვების, ესე იგი, მას რო მიეცეს გაშვების execute-ის უფლება, ხო? აი როგორ გავაკეთოთ ეს. ოღონ ჩვენი user-ისთვის გავაკეთოთ მხოლოდ, ანუ საუბარია აი ამ სამ კომპონენტში დავამატოთ x-ი, ხო, რომელიც მანიშნებელი execute-ის. ამას გავაკეთებ მე შემდეგი ბრძანებით, მოდით. sudo chmod, ხო? chmod, ხო, ეს ბრძანებაც არ ახალი უნდა იყოს თქვენთვის. შემდეგ user-ისთვის +x-ი, აი ესეთ ერთ-ერთი ვარიანტი ეს არის. ერთ-ერთი ვარიანტი ეს არის. მეორე ვარიანტია კიდევ პირდაპირ chmod-ის შემდეგ 7-6-4 გაგვეწერ. მაგრამ ნუ მე ასე გავაკეთებ ამჯერად და ფაილის სახელი რა თქმა უნდა my file. აი ეს. მომთხოვა Ubuntu პაროლი, შევიყვანე ჩემი user-ის პაროლი. მოდით ნახოთ რა მივიღეთ. და თუ დავაკვირდებით, ეს ფაილი შეფერადდა, შეფერადდა, არის მომწვანო ფერის და ასევე ხედავთ აი ამ x, რაც მანიშნებელია იმის, რომ ჩემი user-ს ამ ფაილის გაშვება შეუძლია. ახლა მართალია ამ ფაილში შეგნეთ არაფერია, ცარიელია ის, მაგრამ როცა გავწერთ სკრიპტს, რაღაცა სკრიპტი თუ გვინდა, ესე იგი გავწეროთ მასში, პირდაპირ ის არ ემუშავებს, ამასაც გაჩვენებთ ახლა. მოდით ნახოთ იმ ფაილის გაშვების ცდელობა, სადაც არ აქვს ეს permission და მიხვდებით რა ზესაა საუბარი. კიდევ ერთ ფაილს გავაკეთებ, აი რომელიც არის მაგალითად nano nano my file 2 იყოს sh-ი და აქ გავწერ
ესე იგი შემდეგ ბრძანებს. იმისათვის რომ shell script-მა იმუშაოს, რომ bash ga bash გარსმა მოკლედ დაამუშავოს, გაუშვას გარკვეულმა bash პროგრამამ ჩვენი script-ი, აი ესეთი ლოგიკა. ჩვენ გვჭირდება თავში გავწეროთ ასეთი RAM. ესე იგი დიეზი, ძახილის ნიშანი, bin bash. აი ესეთი წყობა უცლებელია. ესე იგი თუ გვინდა ქვევით გაწერილმა სკრიპტმა იმუშაოს. თვითონ ამ სტრიკონს უწოდებენ კიდე შებანკს, თქო, სტები და ან ბანკს, აი ესე. ესეთი სახელით არის ცნობილი ინტერნეტში, თუ არ ვცდები. და ესე იგი არის ფაქტიურად ინტერპრეტერი, რომელიც დაგვეხმარება სკრიპტის შესრულებას. ახლა თვითონ სკრიპტზე თუ ასაუბარი, რამე რო გავწეროთ, აი მაგალითად echo შემდეგ ჭყალები გავხსნათ და ვთქვა წერტ hello georgia გქოთ. იყოს აი ეს. ანუ shell script-ი, რომელიც ფაქტიურად აი ამ პროგრამით იქნება გაშვებული და დაიბეჭდება ეკრანზე. ეს ჩვენ ველოდებით ამას, რომ ასე მოიქცეს. და მახსოვროთ ეს ფაილი. ეს ფაილი მდებარეობს ასევე desktop-ზე, დააკვირდით, ის არ არის გამწვანებული, ანუ permission-ი execute-ის არ აქვს, ასე ვთქვათ. და თუ გვინდა ფაილის გაშვება, ხო, ადგილზე სადაც ვართ, რამდენიმე გზა არსებობს. ერთი არის ესე იგი ამავე საკხალდის ფარდობით ეგზისტირება, მეორე არის აბსოლუტური, ორივე ვნახოთ. ფარდობით მითითება, ესე იგი მიმდინარე საკხალდეში, ნუ desktop საკხალდეში my file 2 გავუშვით. წერტილი sh-ს, ხო? მე მინდა ეს გავუშვა, მაგრამ აი permission denied მიწეს. კიდევ ერთხელ sudo-ს რო დავამატო, command not found, ანუ არ უშვებს ამ ფაილს და უკეთ არ მუშაობს. კარგი, მოდით ახლა, თუმცა სკრიპტი გაწერილია შეგნით. სკრიპტი გაწერილია შეგნით და permission-შია საქმე, იმიტომ რომ აი აქ თუ დავაკვირდებით my file 2-ს თავში ჩემ user-ს არ აქვს უფლება execute-ის. გავიკეთეთ ეს მომენტი. ახლა მეორე ფაილში რო შევიხედოთ, ანუ my file მოდი sudo-ს დავუწერ მაინც sudo nano my file 1 ან my file-ი იყო თორსები, ხო? და აქ იგივე წერ, ესე იგი ძახილის დიეზი, ძახილის ნიშანი bin bash, აი ამ პოზიციაზეა, ამ მონაკვეთშია, ესე იგი bash გამშვები სკრიპტი ჩავთვალოთ ასე, რომელიც დაგვეხმარება გავუშვათ ჩვენი სკრიპტი. echo hello თქვათ. ჯერ ასე იყოს. უბრალოდ მისალმება იყოს და დავამახსოვროთ ეს ყველაფერი. გამოვედით. შედეგად ჩვენ ყველაფერი მომზადებული გვაქვს მეორე ფაილისთვის, რომ მან გავუშვას ეს სკრიპტი. როგორ გავუშვათ? ისევ და ისევ მიმდინარე საკხალდეს გამოვიყენებ და ფაილის სახელი, რომელსაც უშვებ my file sh. სხვათაშორის არ არის სავალდებულო sh გაფართოების მითითება, მაგრამ რეკომენდირებულია. მე მოგვიანებით გაჩვენებთ ამას, სავალდებულო არ არის, მაინდა ეს გაფართოებაც მიუთითოთ. დავკვირდეთ, გაეშვა და შესრულდა ის სკრიპტი, რომელიც გაწერილი იყო ამ ფაილში. სკრიპტები შეიძლება დიდი იყოს, შეიძლება მრავალნაირი იყოს, მოკლედ ნებისმიერი ლოგიკის გაწერა ფაქტიურად შესაძლებელია მასში და არა უბრალოდ hello-ს დაბეჭდო, ხო? მე პრიმიტიულზე გაჩვენეთ. ახლა კიდე ერთი მომენტი, ეს bin bash რო წერ, ხო, ეს თავიდან რომ ნახოთ ამ ფაილში, ესე იგი როდესაც წერ მე თავში აი ამ ესეი სტრიკონს, ხო? აი ეს bin bash საიდან მიაგნო, ხო? სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია აქ which-ით ნახოთ bash-ი სად მდებარეობს. აი შეგვიძლია bash-ი, აი გამშვები გარსი, რომელიც დაგვეხმარება ამ ფაილის სკრიპტის გაშვებაში, ასე ვთქვათ, ხო? მდებარეობს user bin bash-ში და ისე შეგვიძლია კი, მაგრამ თუ ეს გამშვები bash-ში მდებარეობს ამ პოზიციაზე, რატო წერთ ჩვენ ამ ფაილში აი ესე, ხო, bin bash, ხო? ჩვენ ხო სწორად უნდა მიუთითოთ პრინციპში, სადაც მდებარეობს გამშვები სკრიპტი, ხო? ამ და რომელიც დაგვეხმარება გაშვებაში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ კი შეგვიძლია ესე დავწეროთ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აქ თუ ჩვენ მაგალითად ვნახავთ სად მდებარეობს თვითონ ჩვენი სკრიპტი, ხო? ეს bash, ხო? მაშინ მივიღებთ ასეთ ინფორმაციას, შეგეძლოთ? bins to ჩამოშლიცით და ვინახავთ ასეთ shortcuts, ხო? აი შეგეძლოთ აი bins რო იძახებო, იგულისხმება, ანუ მოკლედ user bin. აი ამიტომაც მოკლედ
შეგვიძლია ასე გავწეროთ. თუმცა შესაძლებელია, როგორც გითხარით, აი ესე ბოთით გავაკეთოთ ეს დავა კოპირე, შევედი, მეორე ფაილში შევიდეთ, my file 2. ხო, sudo-ს გავწერწინოვან. რომ ცვლილება შემაქვს, ხო? აქ ამის მაგივრად პირდაპირ გავწერე user bin bash, ხო? გამოვედი, დავამახსოვრე ეს და აქვე არ გვავიწყდება, არ გვავიწყდება. შეგახსენებთ, რომ პირველი მეორე ფაილი არ არის executable, უნდა გავაკეთოთ executable. sudo chmod, ამ შემთხვევაში 7-6-4 ასეთ შეიძლება my file 2 sh, ხო? თუ არ გამორჩა რამე და დავაკვირდეთ, ახლა რაფერ მიშენები მიენიჭა მეორე ფაილსაც გაუჩთა x-ი. Ну, მეორენაირად გავაკეთე, მეორე ხერხით გავაკეთე ეს როგორც ხედავთ, ხო, ციფრულად ავსახი permission-ი. და შესაბამისად ამ ფაილის გაშვებაც დასაშვები იქნება. Вот მეორე ხერხით გავაკეთე, არა მიმდინარე საქალდე, არამედ სადაც ვარ მთელი იმ აბსოლუტური ფაფის, ანუ ადგილდებარეობის გამოყენებით. Ну, მე ვარ ამ პოზიციაზე, ანუ მე შემიძლია ფაქტიურად ავიღო ეს ფაფი, ანუ ეს მისამართი, სადაც ვარ. ჩავაგდოთ, არ დავაკოპირა ეხლა თავიდან. ჩავაგდოთ ეს ფაფი, ანუ მისამართი. აი აქ და შემდეგ თვითონ ფაილის სახელი my file 2sh. და როგორც ხედავთ, წარმატებით გაიშვა ასეთ, ანუ ან აბსოლუტურ ციტებს, ან მიმდინარე ციტებს, კიდე არის ტილდათი მიწება, ნუ ის შესაბამის საკხალდეში რო ვიქნებით, იქ შეიძლება ამის გაკეთება. კიდევ რა შეიძლება ითქვას? ესე იგი, ამ სკრიპტის გაშვება მარტო სტატიკური მონაცემებითაც შეიძლება, რაც გავაკეთეთ, მაგრამ შეიძლება დინამიური ცვლადების გადაგზავნოთ. მოდით გავაკეთოთ ისე, რომ პირველი ფაილი my file რაც არის, ხო, იქ უბრალო hello სადაც წერე მიესალმოს კონკრეტულ პიროვნებას, სახელი მივაწოდოთ ჩვენ, აი ესე გავაკეთოთ. ამისათვის მე დამჭირდება გადავაკეთო პირველი ფაილი არის my file sh, ხო? და აი აქ სადაც echo არის, აქ მე ფაქტიურად შემიძლია განვსაზღვრო ცვლადი, აი ესე დოლარის ნიშნით გავწერ და გავწერ აი ესე ერთიანს. აი ეს პირველი არგუმენტი, აი მაგალითად რას ვაკეთებ, შეხედეთ. ესე იგი, დავამახსოვრე ეს დოლარის ნიშანი სადაც არის, ესე იგი დინამიური ცვლადი მოფრინავს პირველ პოზიციაზე, რაც არის და აქ ამ ფაილის გაშვებისას my file წერტილი sh დაშორების შემდეგ მე შემიძლია მიუთითო ჩემი სახელი. რაღაც არასორად გავაკეთე, ახლავე გავაკეთებ. დავამატებ. ანუ სავარაუდოდ მე იქ ჭყალები არ უნდა მიმეთითები და ახლავე გავასორებ მაგ მომენტს. მოდით გავასოროთ ეს ფაილი. ანუ აქ ვაშოროთ ეს ჭყალები. პრინციპში ჰელოსაც თანაც არ იყოს აი ესე. გამოვედით უკან, კიდევ ერთხელ სადოთ. არ მოსწონს და ფაილის სახელი, მე მგონი ფაილის სახელი არ დავწერო. Ну, არაუშავს. გავასოროთ ამასაც my file წერტილესე DDF-ი თუნდა ყოფილიყო და მე იქ პატარათი დავწერე. არაუშავს. Hello Misha, მუშაობს. მოკლედ, აქ სხვადასხვა სახელებს თუ გადააგზავნით, ანა hello, ანა ბჭყალიც, სავარაუდოდ ბჭყალის პრობლემაც არისო, მე თულად ვიეჭვე ეს. მოდით დავაბრუნოთ უკან, აი ესე, ნახოთ როგორი მოქმედებს. და კიდევ ერთხელ სადოთ, ხელო ანუ სხვა რამეში იყო, საქმე მე ფაილის სახელი არ დავწერე, სწორ. Ну, ყურადღებით იყავით უბრალოდ. На идея савараудот გასაგებია თქვენს და ახლა ისმის შეკითხვა. აი ესეთი რამ. კი, მაგრამ მე ამ წერტილს ან აბსოლუტურ მისამართს რო უთითებ ამ მიმდინარე, ესე ფარდობით მისამართს რო უთითებ. Ну то არ შეიძლება მე აი ესე გავაკეთო my file წერტილი sh და თქვათ nini, ხო? აი რატო არ ვაკეთებ ასე? და ინტერესო დავაჭერ, ხედავთ command not found, ანუ ვერ ვიპოვე ძანება რა არისო არ ესმის. და ეს სინამდვილეში ცოტა სხვანაირი ლოგიკა აქვს, ანუ მიმდინარე ამ ფაილს უყურებს აი ამ საკახალდეებში თუ არის თუ არა მისი, ესე იგი რამე გამშვები, ესე იგი ადგილმდებარეობა, ასე დავარქვათ. დააკვირდით echo path, ანუ ესეთი გლობალური ცვლადია, რომელშიც ჩაგდებულია სხვადასხვა პოზიციები, მისამართები, ესე გამოყოფილია ორ წერტილით, ეს ხედავთ.
და ესე იგი, აი ამ ნუსხაში არსად არ არის დესკტოპი. და მე ახლა დესკტოპზე ვარ, ხო? ესე იგი, ეს ბანალურად ასე, როდესაც ვუშვებ, ის ვერ ხედავს მას დღენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ მანდვე ვიმყოფები. ანუ მე თუ მინდა მიმდინარე პოზიციიდან არის გაშვება, აუცილებლად მიმდინარე პოზიციის წერტილი, დახრილი ხაზი, მიმდინარე პოზიციის მითითებას ჭირდება. ამაზეა საუბარი და ისმის შეკითხვა, ანუ შეგვიძლია რამენაირად რომ ავაწყოთ ისე რომ მაგალითად აი მაინც სახელი გავწერეთ და გაეშვას, ხო? კი, შეიძლება, მაგრამ მე ცოტა ლამაზად ვიზამ. ესე იგი, შევქმნი ჯერ საკხალდე, ვთქვათ, ბინ საკხალდე, ხო? მოდით ეს ისე ვქნათ. ესე იგი, მე მაქვს აი ორი ფაილი, ამ ორივე ფაილს მე გადავანაცვლებ ბინ საკხალდეში, move my, ვთქვათ, აი ესე გავაკეთოთ ბინ საკხალდეში, დავაკვირდეთ. ну, იქ ფიფქი რო გამოვიყენე, ესე იგი შაბლონი გამოვიყენე, ესე იგი ორი ფაილი ვინაიდან იწყება my-ი, ხო? მე შემდეგ რაც მოდის, ყველა ეს ფაილი მოკრიბეთ ხო უთხარი, ანუ რომელიც იწყება my-ი და ჩააგდე ერთბაშად bin-ში, ხო? ამ საკხალდე შესანიშნავად ახლა ვართ bin საკხალდე, ეს ფაილები არსებობს bin საკხალდეში დესკტოპზე. აქაც გავიმეოროთ, რომ ეს არ მუშაობს ჯერჯერობით my file sh2 უშვებ, ისე ვერ პოულობს და ამ საკხალდეს დესკტოპზე bin-ი რაც არის, მე ჩავაგდებ აი იმ გლობალურ ცვლადში. როგორ გავაკეთებ ისე? მოდით ჯერ ნახოთ რა მისამართებია. pwd, აი ესეთი მისამართია. ესე იგი, მე შემიძლია ეს დავაკოპირო. შემდეგ დავწერო export. შემდეგ გამოვიყენო აი ეს გლობალური ცვლადი, ტოლობა. ამ გლობალურ ცვლადში რაც არის მნიშვნელობები ის გვაწყობს გვინდა. შემდეგ გავყოფი ორ წერტილი და მასში ჩავაგდოთ ახალი საკხალდე. ახალი მისამართი. დაგვერდით, ამით მე ვამატებ იმ გლობალურ ცვლადების მნიშვნელობების ნუსხაში ამ ახალ საკხალდეს, სადაც ჩემი სკრიპტებია. ესე იგი, დავაჭიროთ enter-ს, ეს დაექსპორტა. შევამოწმოთ, ну, რამდენიმე გზა არის ამის ნახვა, print nvid შეიძლება, ekotitat შეიძლება. აი, ნახოთ და დაემატა ბოლოში ჩემი, ესე იგი, მისამართი. ეს მისამართ ამ მისამართში რა ხდება, სისტემა ხედავს ამის თქმით. ну, ოპერაციულ სისტემაზე ასე ვთქვი. ანუ ეს გვაძლევს რას? ეს გვაძლევს იმას, რომ my files to ახლა პირდაპირ მივმართავ წერტილის მისამართის მითითების გარეშე, სად არის ის? ის მაინც დაინახავს, იმიტომ რომ სისტემა ცნობს მას, ხედავთ? ხო, აქ ერთადერთი სახელი უნდა მიმეთითები, ალბათ dat. ხო, hello dat. ხედავთ რა ლოგიკა აქვს. და შესაბამისად ასე შეიძლება გადაწყვიტოთ, თუ გჭირდებათ ეს ნამდვილად. ახლა აქ ვინაიდან სისტემური საკხალდებია, ხშირად ისეთი რაც მნიშვნელოვანი საკხალდებია. ახლა ჩემ შემთხვევაში ეს ახლა სავარჯიშოთ, ეს საკხალდე ალბათ ზედმეტობაა, რომ გლობალურად ხედავდეს სისტემა. ამიტომ როგორ მოუშალოთ, ესეც ვიცოთ. მოშლა სინამდვილეში ვაკეთებ შემდეგნაირად. დავიღებ მე რაც იყო დამატებამდე, აი მოუნიშნე ეს, დაკოპირდა ფაქტიურად და გავაკეთოთ ესეთი რამ export path ტოლობა და ჩავაგდოთ აქ აი ეს რაც იყო მანამდე, ყოველგვარი დამატებების გარეშე. დავაჭიროთ enter-ს. მოვედით, ნახოთ echo path. ნახოთ რა შეიცვალა, შეიცვალა რამე თუ არა. და დააკვირდეთ ადრე რაც იყო ის მნიშვნელობები დარჩა, ჩემი საკხალდე ახალი აღარ არის. ანუ შესაბამისად მე ვეღარ გავუშვებ ისევ ჩემ სკრიპტს აქედან ასეთი ხერხი. სამაგიეროდ შემიძლია მიმდინარე მისამართი მიუთითო და ეს სკრიპტი ჩვეულებრივ გავუშვა, ვთქვათ, დასო. ხო? Hello დასო. პრინციპში სულ ეს არის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ეს მნიშვნელოვანი მომენტია. ხო, კიდე ერთი მომენტი რაც უნდა მეთქვა, ესე იგი, არ არის სავალდებულო SH გაფართოების მითითება ფაილის ბოლოს. აი მაგალითად თუ მე მოვაშორე გაფართოებას მეორე ფაილს, my file 2.sh გახდეს my file 2 ჩვეულებრივად. ხო? აი დავაკვირდეთ. გაფართოება აღარ აქვს უკვე მას. მე მაინც შემიძლია ის გავუშვა, იმიტომ რომ ის executable არის, ანუ იმ permission-შია საქმე, იმ x-შია საქმე, 7-იანშია საქმე, ხო? my file 2 გავუშვათ. Hello George, მაინც მუშაობს, მაგრამ რეკომენდირებულია მაინც სკრიპტებზე თუა საუბარი, მაინც აი ეს გაფართოება მიუთითოთ, რომ ჩანს ვიზუალურადაც, რომ აი ეს არის shell script-ი, აქ არის script-ი, მოკლედ რაღაცა სრულდება და სასურველია მაინც გაფართოება დაუთოთ.
ხო, ანუ ჯობია იყოს, ვიდრე არ იყოს. სულ ეს არის მნიშვნელოვანი თემა, შეიძლება სხვა შორის გასაუბრებებზეც ეკითხებიან ჯუნიორებს და ასე შემდეგ, როგორ გავაკეთოთ ფაილი executable Linux-ში და გაითვალისწინეთ ეს მომენტი და იცოდეთ, რომ აი ეს გლობალური მისამართების ცვლადიც, ფაფიც არსებობს ესეთი და როგორ დაამატოთ, როგორ წამოუშალოთ ეს მომენტები გახსოვდეთ. ამით მე გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. დროებით.